20. So with regards to having the supporters and the neutrality, the neutral position, would that count for the objectors? And then the second question is, had an example, I don't have an example, but I'm just wondering, once the law... How your exports will be producer. But I don't see how, since the injury has to be, the injury which the investigation authority you are producing in Georgia. No doubt about this. I think this is very, because they do not, for example, want to anger with the customer. Ეს ჩვენ ვიხილავთ ანდემიგრული ღონისძიების შესახებ კანონ პროექტს ბიზნეს სექტორთან ერთად. წარმოდგენილი არის ასოციაციების სრული სპექტრი, სადაც ჩვენ განვიხილავთ აღნიშნულ კანონ პროექტი თუ რას დაარეგულირებს, რა ძირითად პრინციპებს ითვალისწინებს. ჩვენ განსაზღვრული ვყავს შესაბამის ორგანოთ, რომელიც უფლებამოსილი იქნება ჩაატაროს შესაბამისი მოკვლევა, როდესაც ადგილობრივი ინდუსტრია მიმართავს, ეს იქნება კონკურენციის სააგენტო, რომელიც განახორციელებს ამ უფლებამოსილებას. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეკონომიკის სამინისტროს გადაწყვეტილებით და მთავრობის გადაწყვეტილებით აღნიშნულ პროცესში ჩართული ყავს ყველა ბიზნეს სექტორი, რომ მოხდეს ყველა მათი მოსაზრების გათვალისწინება მანამდე, სანამ პარლამენტში წარუდგენთ აღნიშნულ კანონ პროექტს, და ზუსტად ამას ემსახურება დღევანდელი ჩვენი მსჯელობა, სადაც ასევე მონაწილეობენ ევროპელი ექსპერტები, რომელსაც აქვთ 30 წელზე მეტი გამოცდილება ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნული პროექტი, რომელიც მიცემს საქართველოს მთავრობას იმ სამართლებრივ ინსტრუმენტს, რომელიც გამოიძიებს ადგილობრივ ინდუსტრიაზე მიყენებულ ზარალს იმ შემთხვევაში, თუ დადგინდება, რომ აქვს ადგილი დემპინგს უცხოური კომპანიისგან, და შესაბამისად უკვე საქართველოს მთავრობას აღნიშნული კანონის მიღების შემთხვევაში ექნება პირველად ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის შესაბამისი და საერთაშორისო სტანდარტის კანონ პროექტი. წლების განმავლობაში მიმდინარეობს ეს დისკუსია, ანტიდემპინგური გამომდევლობა გჭირდება თუ არ გჭირდება. ამ წლების განმავლობაში მისი პოზიტიური მხარეების და ნეგატიურიც პრინციპში დაწერულია. ეხლა ჩვენი გადასაწყვეტია, რა უფრო აქტუალურია ჩვენთვის. მას შემდეგ, რაც ეს დისკუსია მიმდინარეობს, ბევრი რამ შეიცვალა. ბევრი ახალი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაა, ბევრი გამოწვევებია. მთავრობასაც აქვს პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ მისი ჩარევის მექანიზმები მაქსიმალურად გამჭვირვალე იქნება და დაზღვეული. ამიტომ აქ გადის ახლა ზღვარი, თუ ჩვენ უზრუნველყოფთ შემცირებას იმ ნეგატიური პოტენციური საფრთხეებისა, როდესაც შეიძლება არასამართლიანად შეიზღუდოს რომელიმე ექსპორტერის ინტერესი, და მთავარ აქცენტს გავაკეთებთ სწორედ იმ შესაძლო დაცულობაზე, რომელიც შესაძლოა დასჭირდეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ მრავალი საერთაშორისო ხელშეკრულების მომავალი განვითარების პერსპექტივა არის აქ უფრო აქტუალური და არა მაინდამაინც დღევანდელი, თუმცა აქაც არსებობს გამოწვევები. აი ამ გადაწყვეტილებებით, ამ შეჯერებით, აწონდაწობით ჩვენ მივიღებთ იმედი მაქვს სწორ გადაწყვეტილებას. კანონ პროექტი არის ევროპული დონის, ანუ შესაბამისად ის შეესაბამება მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის მიმართულებას, აგრეთვე ყველა საერთაშორისო ხელშეკრულებას, და აქედან გამომდინარე ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს დისკუსია, რომელიც მიმდინარეობს საზოგადოებაში, ზოგადად ადგილობრივი წარმოების და იმპორტერების თემასთან მიმართებაში, კანონ პროექტის გადასვლის შემდეგ კანონში იყოს სწორად დალაგებული, შესაძლებლობა მიეცეს როგორც ადგილობრივ წარმოებლებს, ისე იმპორტერს, თავისი არგუმენტების წარმოდგენის შემთხვევაში ოპერირება გააკეთებს ადგილობრივ ბაზარზე.